გაგრძელებთ ომისა და მშვიდობის თემაზე მსჯელობას და სამშვიდობო პოლიტიკის საკითხებისა და გამოცდილებების გააზრებას და ჩვენი დღევანდელი სტუმარია მიშა ჯახუა, რომელიც არის გამოცდილი იურისტი, ასევე მშვიდობის პოლიტიკაში დიალოგისა და ნდობის აღდგენის პროცესში ჩართული ექსპერტი, რომელიც გერმანულ ფონდს, ბერხოფის ფონდს წარმოადგენს. Დიდი მადლობა ამინდა გითხრა მიშა ამ ინტერვიუსთვის. Ჩვენ უკვე რამდენიმე ხანია ვწერთ სხვადასხვა მშვიდობის მშენებლებთან ინტერვიუებს და ძალიან საინტერესო იყო დაკვირვებები იმ თაობის მშვიდობის მშენებლებთან, რომლებიც უშუალოდ კონფლიქტების პერიოდში მუშაობდნენ და იმ დროს ცდილობდნენ კავშირების შენარჩუნებას, ნდობის აღდგენას და სამშვიდობო პოლიტიკის პერსპექტივების განსაზღვრას. Შენ ასე ვთქვათ ახალი თაობის მშვიდობის მშენებელი ხარ და საინტერესოა, როგორი იყო შენთვის ამ პროცესში თავიდან შესვლა, რა წარმოდგენები ქონდა სამშვიდობო პოლიტიკაზე მაშინ, როდესაც ვთქვათ AML-ზე შეხვედი და როგორ შეიცვალა ის თანდათანობით? Თეთრ, როგორ დაიწყო შენ ისტორია AML-ზე მუშაობის? Მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. Პრინციპში ჩემი ჩართვაც მოხდა აი ამ თაობათა გადასვლის პროცესის ნაწილი იყო, იმიტომ რომ მე ჩავერთე როგორც ბერკოფის ფონდის ახალგაზრდული დიალოგის მონაწილე, სადაც ბევრი მეტნაკლებად აქტიური ახალგაზრდა იყო ქართული მხრიდან, აფხაზურ და ოსური მხრიდან ჩართული და ჩემი პროცესში ჩართვის მომენტში მეც არ ქონია მანამდე არანაირი ურთიერთობის გამოცდილება არც აფხაზებთან და არც ოსებთან. შესაბამისად მეც მივედი ამ პროცესში როგორც სტანდარტული საჯარო, ესე ვთქვათ, ნარატივი ის გავლენის ქვეშ მყოფი ადამიანი იმ მოცემულობით და იმ ესე ვთქვა წინასწარი ფორმულებით, რაც საჯარო დისკურსი მიქმნიდა მე და ამ დისკურსში ძირითადად დომინირებდა ის აზრი, რომ მე უნდა მივსულიყავი და მე მტკიცებინა ჩემი მხარის ან ჩემი სიმართლე და ბოლომდე დამეცვა ეს პოზიცია. აი ამ მოცემულობით მივედი მე სამშვიდობო პროცესში და იმ მოცემულობით, რომ ჩემთვის ვთქვა მეორე მხარე იყო მოწინააღმდეგე მხარე, რომლის საპირისპიროდაც რაღაცები უნდა მემტკიცებინა. მაგრამ ამ წლების განმავლობაში ბერკოფის პროცესის ფარგლებში და ამის მიღმაც სხვა პროცესებში ჩართულობით მიიღე გამოცდილება, რამაც მაჩვენა, რომ რეალურად ის მიდგომები, რითიც მივდივართ, განსხვავდება იმ რეალობისგან, რასაც ხვდებით ამ პროცესში და ერთგვარად ამ წლების განმავლობაში მოხდა ჩემი დამოკიდებულების ტრანსფორმაციაც, იმ თვალსაზრისით, რომ დღეს უკვე მე არ მივდივარ სადღაც შეხვედრაზე იმისთვის, რომ რაღაცა ვამტკიცო, მივდივარ იმისთვის, რომ რაღაცა ვიპო საერთო პოზიციები, მოусმინო მეორე მხარეს და ვეცადო, რომ ვიმუშაო იმ საჭიროებებთან, რომელიც იკვეთება კონფლიქტის ორივე მხარეს არსებულ საზოგადოებებში. შესაბამისად, თუ კი მანამდე მე ვთქვათ, ანუ გარეთვალით უყურებდი ამ პროცესს როგორც პროცესს, სადაც მე უნდა ვაფიქსირო რა მსურს და რას ვითხოვს ხვებისგან, უკვე პროცესში ჩართულობით უკვე მივედი იმ დამოკიდებულებასთან, რომ მე უკვე კითხვები მაქვს ჩემ თავთან, მე რა შემიძლია გავაკეთო იმისთვის, რომ მშვიდობის განვითარება შეუწყო ხელი ან შევქმნა მეტი შესაძლებლობები სხვა ადამიანებისთვის, რომ ეს თაობათა შორის წყვეტა არ იყოს, მათ შორის სამშვიდობო პროცესში და სამშვიდობო პროცესში ჩართულ ხალხს შორის. აი შენ პირად ტრანსფორმაციებზე თქვი და იყო თორა ფაქტორი, მათ შორის ის, რომ შენ სოხუმიდან ხარ და დევნილობის გამოცდილება გაქვს. ეს პირადი გამოცდილება და კონტექსტი, ხო, როგორ გავლენას ახდენდა შენს ტრანსფორმაციაზე და ხარ ფიქრობ, რომ უფრო მეტ გამოწვევას ხედავდი? იმიტომ რომ თქვათ, დღეს როდესაც სამშვიდობო პოლიტიკაზე ვსაუბრობ და ხო იმ საერთო ინტერესის გარშემო, გაერთიანებაზე, ნდობაზე, დიალოგის მნიშვნელობაზე, აფხაზურ და ოსური საზოგადოების ხმის გაგონების მნიშვნელობაზე, ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ აი ჩვენს მხარეთ იმდენად მაღალია სტრამვა, დანაკარგები, ხო, და რაღაცა ტიპის სიმართლე, რომ ხშირად სწორედ აი ამის არგუმენტით მეორე მხარის დელეგიტიმაციას ცდილობენ, ხო? და ხო შენთან, შენ პირად გამოცდილებაში იყო თქვა თელეს ომის სიმძიმე და როგორ აი ამ ტრანსფორმაციის პროცესში, პირადი და პოლიტიკური ტრანსფორმაციის პროცესში რა დისკუსია ქონდა შენ თავთან? ხო, პირველში ალბათ მე ომის პერიოდში პატარა ვიყავი,
სახომირო დავტოვეთ 6 წლის უკავი, შესაბამისად ჩემს განცდებს ომის პერიოდში ვერ შევატარებ იმ თაობის განცდებს, რომლებიც უკვე შეგნებულ ასაკში იყო და უფრო სხვანაირად აღიქვამდა ამ პროცესს. ამიტომ ცოტა განსხვავდება, თუმცა ემოციურ ნაწილში რა თქმა უნდა გავლენას მოახდინა ჩემზე ომმა და ომის შემდგომო პერიოდმა უფრო მეტად. Რა შეეხება კითხვას, რამდენად ცვლის თქვათ სტატუსი რომ ვარ სოხომიდან, ერთ გარკვეულ ჩარჩოებში გაქცევს ხადია და გარკვეულად გბოჭავს, რომ ერთგვარად სხვა მხარის მოსმენით ან მათი ტკივილის გაზიარებით ხომ არ ცვლი შენს დამოკიდებულებას შენი მხარის მიმართ. თუმცა რეალობაში მე დამეხმარა ის, რომ მე მომეცა შესაძლებლობა, რომ ჩემი წუხილი, ჩემი ისტორია გამეზიარებინა და გამეზიარებინა მათ შორის აფხაზური მხარისთვის და მათგან მიმეღო ადეკვატური აღქმა იმ წუხილისა, რაც მე მქონდა. რაც მერე დამეხმარა იმაში, რომ მე თვითონაც მომესმინა მათთვის და მეორე მხარისთვის, მეორე მხარის აღქმები დამენახა. Ამიტომ პროცესი, რომელიც მაგალითად ბერკოვის პროცესის ფარგლებში ვაკეთებთ, არის ის, რომ ვაძლევთ შესაძლებლობას ორივე მხარეს, რომ გააზიარონ ის განცდები, რაც მათ აქვთ, რაც მათ აწუხებთ და რაც მათ გადახდათ. Და ამ პროცესში ძალიან ნათლად ჩანს, რომ განცდები არის ძალიან მსგავსი. Თუმცა ასევე მსგავსი არის ამ განცდების მიმართ დამოკიდებულება ქართული და აფხაზური საზოგადოების მაგალითად, იმიტომ რომ ორივე საზოგადოებას გვახასიათებს ერთგვარი მსხვერპლის სტატუსის მონოპოლიზაციის მცდელობა. თითქოს მხოლოდ ერთი მხარე არის მსხვერპლი და მეორე მხარის ტკივილის არ დანახვა ან მცდელობის არ ქონაც კი რომ დავინახოთ. პრინციპში ამ პროცესში, ტრანსფორმაციის პროცესში გვეხმარება ის, რომ როგორღაც დავძლიოთ ის, რომ აღვიქვათ, რომ ომისგან შეუძლებელია, რომ მხოლოდ ერთი მხარე იყოს დაზარალებული, იმ ომისგან, რომელიც ადამიანების სახლებში მიმდინარეობდა, ხო? ანუ შეუძლებელია, რომ აფხაზეთის ტერიტორიაზე მიმდინარე საომარი მოქმედებების დროს დაზარალებულიყო მხოლოდ აფხაზური ან მხოლოდ ქართული მხარე. და ამის აღქმა და იმის გაგება, რომ მეორე მხარესაც არსებობს განცდები და ტკივილები, ძალიან მე, როგორც ვთქვათ, დევნდუს დამეხმარა იმაში, რომ სხვანაირად შემეხედა ამ პროცესისთვის. Ai ძალიან ხშირად საუბრობენ იმაზე, რომ სამშვიდობო პოლიტიკის მიმართ და საერთოდ კონფლიქტების მიმართ ინტერესი ახალ თაობაში იკარგება. ხომ იმიტომ რომ თქვა იგივე ძველ თაობას მათ რეალური ფიზიკური კონტაქტები ჰქონდათ, ხო, ერთმანეთთან, თქვა იგივე აფხაზურ რუსულ საზოგადოებასთან და ეს მეგობრული ნათესაური თუ სხვა კავშირები გავლენას ახდენდა გარკვეულწილად. თუმცა იმ შემდგომში უკვე როცა ეს დაშორება კიდევ უფრო ღრმავდება და განსაკუთრებულად 2008 წლის ომის ძალიან მძიმე ომის გამოცდილების შემდეგ, ხო, ეს ფიზიკური გაუცხოებაც უკვე ძალიან მაღალია, ხო, თაობებს შორის, მით უფრო რომ იმოსვლა შეზღუდულია. თქვენ ბერჰოფის პროცესში მეტწილად ახალგაზრდები არიან ჩართულები და თქვენ როგორ ხედავთ აი ეს ახალგაზრდების მეხსიერებაში და წარმოდგენებში კონფლიქტის თუ მშვიდობის შინაარსი როგორ არსებობს და მართლა შეგვიძლია ვთქვა თუ არა, რომ თქვათ ეს ინტერესი ახალგაზრდებში იკარგება? Და თქვენი პროექტის მიზანი მათ შორის აი ინტერესის გამოყენებაც ხო არ არის? კონფერენციის დიალოგის პროცესი არ არის მხოლოდ მხარეთა შორის დიალოგის პროცესი, ის არის ასევე თაობათა შორის დიალოგის პროცესი, როგორც ქართულ ასევე აფხაზურ საზოგადოებაში, ამიტომ იმის ხმა რომ მხოლოდ ახალგაზრდურია ან მხოლოდ უფროსი თაობა მონაწილეობს ჩვენ პროცესში, არ იქნება მართებული. მათ შორის აქტიურად არიან ახალგაზრდების და უფროსი თაობის წარმომადგენლების ჩართული, როგორც მონაწილეებში, ასევე იმ ადამიანებში, ვინც ატარებენ ჩვენ სადისკუსიო შეხვედრებს. რაც შეეხება ასევე აღქმას, რომ თითქოს ინტერესი დაიკარგა, ეს აღქმა ჩემი აზრით ცოტა არასწორი ინტერპრეტირდება, იმიტომ რომ საზოგადოებრივი გამოკითხვების დროს ხშირად ხვდებით, რომ თქვათ პოზიციურად კონფლიქტები როგორც ფაქტორი და როგორც ინტერესი, ესე თქვათ, ინტერესი არის უფრო დაბლა ჩამოსული წლებთან ერთად. მე არ მგონია, რომ ეს არის კონფლიქტის ან კონფლიქტურ რეგიონებთან დაკავშირებით ინტერესის დაკარგვის ასახვა, ეს უბრალოდ არის იმის გავლენა, რომ სოციალურ ცხოვრებაზე, სოციალურ ფაქტორზე ნაკლებად გავლენას ახდენს კონფლიქტების არსებობა ალბათ ჩვენს ქვეყანაში და განსხვავებით 90-იანების და 2000-იანების დასაწყისგან, როცა ერთ-ერთი ფაქტორი ეკონომიკური სიდუხჭირეს სახელდებოდა კონფლიქტების არსებობა. ამიტომ შეიძლება ვთქვათ
პირველად კითხვაში რა არის პრობლემა საზოგადოებაში, ყოფითი პრობლემები დაასახელოს, სხვა სოციალური ფაქტორები დაასახელოს და შემდგომ დაასახელოს ჩამონათვალში კონფლიქტი. ეს ჩემი აზრით სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ცალკე აღებული კონფლიქტების ან კონფლიქტების ტრანსფორმაციის მიმართ ინტერესი დაიკარგა. Mit upro ce mi-a zrit interesi, sora de ichidan gamam din aer rom urtier tobis gamut stile barar, se bopsa halgazda tau bașe, ce mi-a zrit matan sat mod magalia interesi, colșim tvoș ceni procese bis gamalu bașe, roce ceni vați hadeb sajaro, canat hadeb sta ceni ria vart, tocat monat ile, bis tuis, am și tvoș și sat mod acti uriaris, chartuloba, halgazda bis hridan, mi-a rom arse bops interesi rom gaigon, mi-orem hares vinari. Rast armoadgenen abhazebi risi შესაძლებლობა სამწუხაროდ ნაკლებად არსებობს ან არ არსებობს ჯანსაღი ფორმით კომუნიკაციის შესაძლებლობა, იმიტომ რომ ძირითადად განსაკუთრებით სოციალური მედია არის ამ ხელ გამორჩეული, როდესაც ხდება უფრო ხისტი უხეში ურთიერთობა, კომუნიკაცია, რაც არ იძლევა შესაძლებლობას იმისა, რომ გავიცნოთ ვინ არიან აფხაზურ საზოგადოებაში დღეს ცხოვრები ხალხი და ვინ ვართ ჩვენ, ამის ესე ვთქვათ გაცნობის შესაძლებლობაც არ არსებობს. ასე რომ ახალგაზრდებში ჩემი აზრით არის ეს გაუცხოვების მომენტი, ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენი ორი საზოგადოება წლები არ არსებობს განყენებულად ერთმანეთსგან და გარდა ამისა ხდება ესე ვთქვათ სხვადასხვა პოლუსების მიმართ ესე ვთქვათ სწორება, ჩვენი ვთქვათ უფრო დასავლურ პოლუსზე და აფხაზური მხარეზე გავლენა უფრო არის რუსული სამყაროს ხადია და ეს აყალიბებს ამ გაუცხოებას მხარეებს შორის. თუმცა ინტერესის არარსებობა განსაკუთრებით ქართულ ახალგაზრდებში და ქართულ მხარეს ჩემი აზრით ეს არ არის. ასევე ამაზე გავლენას ახდენს ხადია საჯარო ფაქტორები, ან როდესაც საჯარო აქტივობები ხდება და სხვადასხვა თემები წამოიწევა, წინ განსაკუთრებით მაგალითად უკრაინაში ომის პერიოდში განსაკუთრებით ესე ვთქვათ გაიზარდა ინტერესი კონფლიქტების და კონფლიქტური რეგიონების მიმართ და ეს ხადია ასახვას პოვებს მათ შორის ჩართულობაზე სამშვიდობო პროცესებში. ასე რომ ჩემი აზრია, რომ არ არის რაღაცა ისეთი, რომ სრულად ინტერესი იკარგება და პრინციპში ამას ჩვენც უნდა შევუწყოთ ხელი იმ ადამიანებმა, ვინც ვაორგანიზებთ ან ვართ ჩართული სამშვიდობო პროცესებში, რომ მივცეთ რაც შეიძლება მეტ ადამიანს შესაძლებლობა, რომ გაიცნოს ან გაეცნოს კონფლიქტის მეორე მხარეს. Ai tu შევადარებთ ძველი თაობის და ახალი თაობის შვიდობის მშენებლებს, ხო? Გულისხმობთ თუნდაც იმ ახალგაზრდებს, რომლებიც თქვენ პროცესში არიან ჩართულები და დღეს გარკვეული გამოცდილება დაუგროვდათ, ხო, დიალოგის. Რა არის აი ეს განსხვავება, ვთქვათ, ან დისკურსებში, წარმოდგენებში, თეორიებში, ვთქვათ, ცვლილების თეორიაში, რომელიც ხედავთ, ვთქვათ, ძველი თაობისა და ახალი თაობის შვიდობის მშენებლებს შორის. Რა თქმა უნდა, ეს თაობათა შორის დიალოგი გამოცდილების გაზერება ძალიან მნიშვნელოვანია და მეც, რასაც ვაკვირდები, ხო, ეს ყველაზე მეტად ჩანს, აი ეს თაობათა შორის დიალოგი და თანამშრომლობა ამ თემაში, ხო? Ну, ამის მიზეზები ალბათ მათ შორის ის არის, რომ სამშვიდობო პოლიტიკას არ აქვს ზურგი გამაგრებული აკადემიით, კვლევებით და გარკვეული ცოდნის სიცარიელები არსებობს, ამიტომაც ეს დიალოგი საჭიროც არის ჩვენთვის, ხომ? იმიტომ რომ რაღაცების რეკონსტრუქცია მოვახდინოთ და ვთქვათ, ინფორმაცია და იმ პერიოდის ისტორიაზე ბევრი რამე მოვისმინოთ. Ხო, თუმცა, ხო, ამის მიღმაც მართლაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამშვიდობო პოლიტიკა ის ადგილია, სადაც ეს თაობათა შორის დიალოგი, სოლიდარობა, ურთიერთპატივიცემა ძალიან თვალშისაცემია და ჩემთვის ძალიან ამაღელვებელია ხოლმე ამ პროცესებზე დაკვირვება. თუმცა ალბათ რაღაც განსხვავებების ასე ვთქვათ, მოხაზვა შეიძლება, ხო? და აი თქვენ თუ შეგიძლიათ ამის კონცეპტუალიზება, რა განსხვავებები შეიძლება დავინახოთ. Საკმაოდ რთული კითხვაა, იმიტომ რომ ანუ მე დიდ პატივს ვცემ იმ ადამიანებს, ვინც დღემდე მოიტანეს სამშვიდობო პროცესი და სტაბილურად რჩებიან, მიუხედავად იმისა, რომ წლების განმავლობაში ჩვენ სხვადასხვა ესე ვთქვათ გააქტიურება და სხვადასხვა ფაზა გავიარეთ ცხელი კონფლიქტებ რეგიონებთან მიმართებით, ეს ადამიანები რჩებიან სამშვიდობო პოლიტიკის და სამშვიდობო მიდგომების ერთგულები და მათ შორის იმ პერიოდში, როდესაც საჯარო ნარატივში დომინირებდა შედარებით უფრო მილიტარისტური მიდგომები, ეს ადამიანები კვლავ ინარჩუნებდნენ ასეთ ხედვებს.
Da, este un didigam od stileba, da, în principiu, și mi-erați comunicația de urtier tău, ba, max, uprosit, ta obis, și dobis, și nevlept, nu adia se da oricat. Matican, mi-miriam, holot, isrom, imi surul, da, hedvarom, racei leba, metat, chartul, ihavit, schvata obis, aromat genelebi, rom, armoc, tarico, schveta, am comunicația și. Ertaerti rasats albat da es bunebrivi procesia ro upro meti ghiaobisken mzatqopna aris akhali taobis mshidobis sheneblebshi romlebits sat shemoakt upro meti dasaluri midgomebi vtkvat konfliktis transformatsiis aseve shemoakt met mat meta da sheuzliat rom iqnen tavisufalni garkveuli nomenklaturori midgomebiskan da standartuli midgomebiskan meti kreativulobis shemotana sheuzliat sva midgomebis da konceptualur tvalsazrisit chemi azrit zalyan stabiluri midgoma aris da ის ადამიანებიც, ვინც ჩართული იყვნენ მანამდე, დღესაც აქტიურად ცდილობენ, რომ ერთის მხრივ თავისი გამოცდილება თაობებს გადასცენ და მეორეს მხრივ არ დაიკარგოს მიხსიერება, იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე ერთი და ეს არამხოლოდ სამოქალაქო სექტორს ახასიათებს, განსაკუთრებით საჯარო პოლიტიკის მიმართ ხშირად ხდება ხოლმე ერთი და იგივე შეცდომების და მიდგომების გამეორება და ამისგან დაზღვევის კარგი საშუალებაა და მნიშვნელოვანი საშუალებაა ეს კომუნიკაციის არ გაწყვეტა. ასე რომ მე რაღაც არსებით სხვაობებს ალბათ თავშევიკავ, რომ გამოკვეთო ერთ-ერთი ის არის რომ მეტი თავისუფალი მიდგომების გამოვლინება შეუძლიათ უფრო ახალი თაობის მშვიდობის შენებლებს. Აი, ბევრს ვსაუბრავთ სამშვიდობო პოლიტიკაზე, მათ შორის ბერჰოფის ფონდის როლი ძალიან დიდი აქვს და მე ჩემ კითხვა იქნებოდა, რა არის ის კონცეფცია, ხო ის კონცეფციები, რომელსაც თქვენი ორგანიზაცია ამ სამუშაო პროცესში იყენებს, ანუ რაზე დგას, რა რწმენებზე, რა იდეებზე, პარადიგმებზე დგას სამშვიდობო პოლიტიკა თქვენთვის და რა მიღწევები, მარცხები ქონიათ ამ პროცესში, თქვა იქნებ გარკული მაგალითებს გაიხსენოთ, რომელიც ძალიან ტრანსფორმაციული იყო, ან რომელმაც გარკულ კრიზისში ან ჩიხში შეიყვანა ზოგჯერ დიალოგი процесси. Верковის პროცესის ფარგლებში ჩვენ მუშაობთ წარსულზე, წარსულის გადააზრებაზე და ამ გადააზრების პროცესში ჩვენ ვიყენებთ ადამიანურ ნარატიულ ისტორიებს, თხრობით ისტორიებს, სადაც ადამიანები ყვებიან საკუთარ გამოცდილებას კონფლიქტის პერიოდთან დაკავშირებით, იმ განცდებს, რომელიც მათ განიცადეს და იმ დასკვნებს, რაც იქიდან გამოიტანეს. ამ ინტერვიუებზე დაფუძნებით ჩვენ სადისკუსიო შეხვედრებს მართავთ, როგორც ქართულ მხარეს, ასევე აფხაზურ მხარეს და ამ დისკუსიის ფარგლებში ჩვენ ინტერვიუდან გამომდინარე განვიხილოთ იმ პერიოდს ან იმ ფაქტებს, რაც მოხდა კონფლიქტის პერიოდში, ან კონფლიქტის წინა პერიოდში, ან კონფლიქტის შემდგომ პერიოდში. მთავარი კონცეპტუალური მიდგომა ჩვენი არის ის, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ სტანდარტული მიდგომა წარსულის მიმართ, სადაც მხარეები ცდილობენ მტკიცებას ამ წარსულთან დაკავშირებით და ხშირ შემთხვევაში დებატები იმართება, აი ამ წარსულით მანიპულირება ხდება და დებატები იმართება, ჩვენ ვცდილობთ, რომ წარსული დებატების, ესე ვთქვათ, ფორმატიდან დისკუსიის ფორმატში გადავიტანოთ და ის, როგორც საერთო პრობლემატური წარსული, ისე განვიხილოთ და ის პრობლემები, რაც ჰქონდა წარსულში, საერთო განხილვის საგნად ვაქციოთ. ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი არის ის მიღწევა, შეგვიძლია ესე ვთქვათ, ჩავთვალოთ ის, რომ ზრდა გვაქვს როგორც შინაარსობრივი, ასე რაოდენობრივი ამ შეხვედრების, თუ კი ვთქვათ, ორი წლის წინ ვატარებდით 200 შეხვედრამდე, წელს უკვე ვატარებთ 1500-1700 შეხვედრას ქართულ მხარეს მხოლოდ. გარდა ამისა, ესე ვთქვათ, პროგრესად შეგვიძლია ჩვენო ჩავთვალოთ ის, რომ ძალიან ბევრი ორმხრივი შეხვედრები ტარდება ჩვენი პროცესის ფარგლებში. ბოლო ორი წლის განმავლობაში 130-140 ესეთი რაოდენობის შეხვედრები ტარდება. ეს რაოდენობა თავისთავად აჩვენებს იმას, რამდენად ბევრ ადამიანს ან ბევრ თემა მოვიცავით ამ დისკუსიის ფარგლებში და ესეც არის ჩვენთვის ეს ერთ-ერთი მიზანი იმისა, რომ მივცეთ ადამიანებს, გაუხსნათ ადამიანებს სივრცე, სადაც ისინი უსაფრთხოდ შეძლებენ წარსულის განხილვას და შეძლებენ მოსმენას
და იქნებიან მოსმენილი. Am თვალსაზრისით პროგრესის მაჩვენებელი არის ის, რომ მაგალითად აფხაზურ მხარესაც ძალიან აქტიურად ხდება მათ შორის ქართული ინტერვიუების განხილვა, ანუ ქართული ხმის გაჟღერება ხდება მეორე მხარეს და ანალოგიურად პირდაპირი დიალოგები იმართება ქართულ და აფხაზურ მხარეებს შორის, სადაც აი წყვეტარაზე წეღან ვისაუბრეთ თაობათა შორის, მათ შორის და ურთიერთობის არარსებობის წყვეტა გარკვეულწილად ხდება ამისი ამოფრის მცდელობა. Ну, რაც შეეხება გამოწვევებს თუ თქვათ, აა კრიზისებს, ესე ვთქვათ, ცხადია მას შემდეგ, რაც იქნება გამოდინო პროცესი მასშტაბს ზრდის და ამავდროულად ჩვენ არამხოლოდ შეხვედრების თვალსაზრისით ზრდით, არამედ ვცდილობთ რომ საჯარო სივრცეშიც გამოვიდეთ და საჯარო ესე ვთქვათ მატერიალის დავამზადოთ, სადაც ადამიანები უშუალო თვითონ საუბრობენ მათ ჩართულობის მნიშვნელობაზე, ქართულ აფხაზურ ურთიერთობის მნიშვნელობაზე და ასე შემდეგ. ამას ხადია მოყვება ის, რომ მეტი კითხვები ჩდება ჩვენი პროცესის მიმართ და მათ შორის ჩემთვის ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ხშირად არის გარკვეული განცდა ჩდება იმ ადამიანებს, ვინც ჩართული იყვნენ რამდენიმე ან ვთქვათ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჩვენს პროცესში, ამ ადამიანებს შეებათ განცდა, რომ ბოლომდე არ იქნენ მოსმენილი ჩვენი პროცესის ფარგლებში. ამ შემთხვევაში ეს მიაჩნია მე ერთ-ერთ გამოწვევად ჩვენსაც და მიუხედავად თქვათ მათი შესაძლო კრიტიკული დამოკიდებულებისა, ჩვენ კვლავ მზადვართ რომ მოусმინოთ ამ ადამიანებს, მივიღოთ თქვათ ჩართოთ პროცესში და თქვათ ამასთან გამკლავების ჩვენი მიდგომა არის ის, რომ ჩვენ ღია ვრჩებით მსგავსი კითხვების მიმართ, უკვე ასეთი არსებობს და ასევე გარკვეულ გამოწვევას წარმოადგენს ის, რომ ერთგვარი დისბალანსის განცდა არჩება ქართულ მხარეს მიმდინარე პროცესსა და აფხაზურ მხარეს მიმდინარე პროცესებს შორის. Თუმცა ჩემი აზრით ეს დისბალანსის განცდა არის უფრო გარე დაკვირვების, იმ ადამიანების დაკვირვება, ვინც არ არის ჩართული ზოგადად დიალოგის პროცესში და ვერ ხედავს იმ დისბალანსს საზოგადოებებში, ქართულ და აფხაზურ საზოგადოებებს შორის რამხელა სხვაობა არის გახსნილობაში, დისკუსიისთვის მზადყოფნაში და რამდენად ფრთხილად არის საჭირო და აფხაზურ საზოგადოებაში მათ შორის მუშაობა. რამდენად შეიძლება ყოველი ნაბიჯი ან ყოველი გამოთქმული სიტყვა იყოს გამოყენებული იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვინც დღესაც იქ ცხოვრობს და პრინციპში ჩემი მიდგომა არის ის, რომ მათ შორის ჩვენ არამხოლოდ ქართულ საზოგადოებაში უნდა ვიმუშაოთ, არამედ ასევე უნდა ვიფიქროთ იმაზე, რა გავლენას მოახდენს ჩვენი მუშაობა ამჟამად აფხაზეთში მცხოვრებ ადამიანებზე, მიუხედავად მათი ეროვნული და ეთნიკური კუთვნილებისა. ახსენეთ, რომ საჯაროობაში, ხო, როცა გამოგავთ გარკვეული მასალები, ამას რაც რეფლექსია და რეაქცია მოსდევს საზოგადოებაში. დაახლოებით წარმოიდგენია რა არის ნეგატიური რეაქციები. და ამ პრინციპში წამიკითხავს კიდეც, მაგრამ რა არის პოზიტიური რეაქციები, რაც თქვათ ამ საჯარო რეფლექსიებში ჩანს, როგორც ქართული, ისე აფხაზური საზოგადოებებში? ჩემთვის ყველაზე პოზიტიური არის ის, რომ ამ რეფლექსიებში ჩანს იმ პრობლემაზე, პრობლემის მიმართ დამოკიდებულება, რაც ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევა, როდესაც ჩვენ კონფლიქტის, ჩვენც და კონფლიქტის მეორე მხარეს, აფხაზურის მხარეს, რაღაც აბსტრაქტულად განიხილავს მეორე მხარეს და აი მათ შორის ჩვენი მიდგომების და აფხაზური საზოგადოების მიდგომების ჩვენს მიმართ რაღაც უფრო ტერიტორიულ აბსტრაქტულია და დაცლილი არის ადამიანური ფაქტორებისგან. და აი ამ რეფლექსიებში მათ შორის ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ის, რომ ხდება რაღაცა სიცოცხლის შთაბერვა აი ამ სივრცეების მიმართ და ეს რეფლექსიები უკვე აი ამ ტერიტორიული ან გეოპოლიტიკური მიდგომებიდან ადამიანურ აღქმებამდე დადის და ძირითადად მონათხრობები არის იმ ადამიანების შესახებ ან ადამიანური ისტორიების შესახებ, რომლებიც მიიღეს ჩვენმა მონაწილეებმა ჩვენ პროცესში ჩართულობით. ესეთი რეფლექსიები არის როგორც ქართულ მხარეს, ასევე აფხაზურ მხარეს და ეს არის ძალიან საინტერესო დასაკვირვებელი და ასე ვთქვათ შეგვიძლია მიღწევა ჩათვალოთ. ხო, თავი ღირებულება ალბათ.
Radgan tkuen khshiri gakht Abkhazur sazogadoebastan gakvla khalgazdebtan aktivistebtan urtiertoba. Shemdegi kitkva minda davsva imis shesakhebt ro goria Abkhazuri sazogadoebis molodinebi an ikavri samokhalko sazogadoebis molodinebi kartul politikastan mimartebit kho, imtoro printsipshi sakartvelos de okupatsiis da raghiarebis politikis migma aks deklarirebuli dobis aghdgenis politika samshtoba politica da gargouli programebi proiectebi arsebobs da gargouli fikri kho sazogadoebashi mtavrobis shignit amemartulebit ra tkomdan politikas zalyan bevri kharvezebi oks tsev rogorts da okupatsiis politikas da bevri sheizeba amaze velaparakot magram chemtvis mnishvani ikneba tkuen gamovismino sazrebebi tavad abkhazuri sazogadoeba samokhalako sazogadoeba sra dzirtali kritika ამოლოდინები აქვს ქართული პოლიტიკის მიმართ და თქვა ეს რა არის ეს მთავარი საკითხები, სადაც თქვენი აზრით პოლიტიკის ცვლილება მნიშვნელოვანია. ხო, პირველ რიგში მას ვიტყვი, რომ ჩვენ მხარეს მიმდინარე პროცესები ან აქტივობები, მათ შორის პოლიტიკური დისკურსები, არ უნდა ჩავთვალოთ, რომ არ არის დანახული ან გავლენას არ ახდენს აფხაზურ საზოგადოებაზე ან იქ მიმდინარე პროცესებზე. ამიტომ სამშვიდობო პოლიტიკის ვასაცით ის, რაც ვთქვათ, პოზიტიური ნაბიჯები ხორციელდება, ასევე პოზიტიურად არის აღქმული მეორე მხარეს, მათ შორის პოზიტიურად არის აღქმული ვთქვათ სამშვიდობო მიდგომის ერთგულება, როგორც პოლიტიკურ, ასევე საზოგადოებრივ სივრცეში ქართულ მხარეს, და ამაზე არის რეაქცია მეორე მხრიდან. თუმცა მოლოდინების თვალსაზრისით, მე ალბათ ვფიქრობ, რომ აფხაზური საზოგადოებისგან მოლოდინი არსებობს, რომ ჩვენ უფრო მეტი თავისუფლების შეთავაზება შეგვიძლია, ან უნდა შევთავაზოთ იმისთვის, რომ ჩვენ გავხდეთ რაღაცნაირი ალტერნატივა მათთვის, და ამ თვალსაზრისით არის დაკვეთა იმაზე, რომ მათთვის უფრო მეტი თავისუფლების შეთავაზება მოხდეს ქართული მხრიდან, როგორც გადაადგილების კუთხით, განათლების ხელმისაწვდომობის კუთხით, თუნდაც ჯანდაცვასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, არის პოზიტიური, რაც ხორციელდება, თუმცა პირველად ჯანდაცვასთან დაკავშირებით არის რაღაც მოლოდინები. ამიტომ ჩვენი პოლიტიკა, რაც შენ დაახასიათე, ორივე ურთიერთ დაკავშირებულია და პრინციპში გარკვეულ ჩარჩოებში აქცევს აფხაზურ საზოგადოებას, და ამ ჩარჩოების მიღმა არის რაღაცა შეთავაზებები გასაკეთებელი ალბათ. მათ შორის განსაკუთრებით ბოლო პერიოდში მიმდინარე პროცესებმა, ეს გააქტიურა უკრაინაში მიმდინარე ომმა და ამ ომის შედეგად, ესე ვთქვათ, რუსეთის სანქციების გავლენამ აფხაზურ საზოგადოებაზე, და ამ შემთხვევაში სწორედ ეს პერიოდი, რაც არის ალბათ სწორად გამოსაყენებელი, რომ მოხდეს ჩვენი მხრიდან უფრო თამამი და ღია შეთავაზებების გაკეთება იმისთვის, რათა ჩვენ გავხდეთ რეალური ალტერნატივა არჩევანისა აფხაზური საზოგადოებისთვის. და ხო, პრინციპში რა ვიცი, ხო არ ფიქრობ, აი ძალიან ხშირად, როცა საბჭოთა პოლიტიკის კრიტიკოსები, ხო, მათ შორის ხშირად უთითებენ, ერთი არგუმენტები არსებობს იმაზე, რომ იქაური მთავრობა, ხო, რაღაცა პრობლემურ რეჟიმს წარმოადგენს, რომელსაც ცოდნად ეთნიკური დემოკრატია აქვს და, ხო, რაღაც დევნილების თემით თუ გალის თემით, ხო, მათი თქვათ ამგვარად დანახვა ხდება. მეორეს მხრივ არის არგუმენტი იმისა, რომ მათ რომ ზუმდოდეთ, ხო, იმდენად ფორსირებულია და გაძლიერებული დღეს ანექსიური პოლიტიკა რუსეთის აფხაზეთში, და პრინციპში ეს ნამდვილად ასეა, მათ არ ექნებათ შესაძლებლობა, რომ თქვათ ამ ალტერნატივებზე იფიქრონ, და კიდე უფრო ძალაწართმევლები არიან სამოქალაქო საზოგადოების წევრები და აქტორები აფხაზეთში, ხო? ამიტომ, ანუ ერთი შეხედვით ისინი საუბრობენ საერთოდ ოპონენტი, ვთქვათ, მეორე მხარეს, ვინც არის ლეგიტიმური, არ არის მორალურად, პოლიტიკურად, რო ესაუბრო, ან კარგ შემთხვევაში იტყვიან, რომ შეიძლება საუბარი ღირდეს, მაგრამ მათ მაინც არ არის ძალა ამ მხარეს. ამიტომაც აი ამ განზომილებას
მოხდებაში რესურსების დახარჯვას აზრი არ აქვს. თქვენ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ აფხაზეთში ძალიან მძიმეა, ვთქვათ, იგივე დემოკრატიის კუთხით მდგომარეობა განსაკუთრებულად ბოლო წლებში და ეს წნეხი გარკვეულწლად სამოქალაქო საზოგადოებაზე იზრდება. Თუმცა ამ ძალთა თანაფარდობის და ძალის საკითხს, თქვათ, საზოგადოებისა და ფაქტო მთავრობაზე, თქვენ როგორ ხედავთ? Adiglobru activiste, samokalko organizacije, bi aherheben tuara, it garko oli, am zalis mobilize basta, proces se zegaule, nas, kasa cu trebuie, sam știu, bolnic, smartul lept. Principii activuri, sam știu, doba politică, rad să horțil de pe cartul abhazul conflictul de cap și rebit, sorit samokalko sa zgadoi bazet gazda, ce în bolo period disactivă, bolo, albat, disactivă, sau acur debit rom, სორეთ ის ადამიანები, ვინც სამშვიდობო პროცესებში ან თქვა სხვადასხვა ტიპის აქტიურ პროცესებში არიან ჩართული, ის ადამიანები ცდილობენ, რომ ბოლომდე არ მოექცეს აფხაზური საზოგადოება რუსული გავლენის ქვეშ და ამ თვალსაზრისით ეს ხალხი არის, ვინც ინარჩუნებს კიდევ შესაძლებლობებს იმისთვის, რომ სამშვიდობო პროცესები გაგრძელდეს. ამ შემთხვევაში და მათ ეს ვთქვა, შიდა დისკუსიაში, შიდა საზოგადოებებში ძალიან რთულია ქართული მხრიდან სწორი პოზიციის არჩევა, თუ რა უნდა გაკეთდეს, როგორი ფორმით უნდა მოხდეს ჩვენი მხრიდან, ან მხარდაჭერა, ან ჩართულობა, ან ვთქვა, ხომარჯობია რომ საერთოდ დროებით ამ პროცესში არ ჩავერთოთ. ეს ძალიან რთული არჩევანია და ალბათ ყოველ ინდივიდუალ პერიოდში უნდა მოხდეს ამ არჩევანის გაკეთება, იმისთვის რომ ერთის მხრივ ეს ჩვენი თქვა ჩართულობა არ იყოს გამოყენებული იქაური აქტორების წინააღმდეგ, როგორც ერთ-ერთი არგუმენტი, რომ ქართულ მხარესთან თანხვედრაში არიან, და მეორეს ხრივ ასევე არ უნდა დავტოვოთ ჩვენ შთაბეჭდილება, რომ ქართული საზოგადოებისთვის ან სახელმწიფოსთვის სულ ერთია რა ხდება აფხაზურ საზოგადოებაში. აი ეს ოქროშუალედი უნდა იქნეს დაცული, თუმცა განყენებულად რომ განვიხილოთ აფხაზურ საზოგადოებაში მიმდინარე პროცესები, პრინციპში აფხაზური საზოგადოების განვითარების პროცესის, ან ვთქვათ ხელშეწყობის ან განვითარების პროცესის დამცველებად ჩანან სწორედ ის სამოქალაქო აქტივისტები, ვინც ახლა იქ არიან და ადგილზე ცდილობენ რომ დატოვონ გარკვეული თავისუფლების სივრცე, მათ შორის ისეთი საქმიანობისთვის, როგორცაც ვთქვათ ბერკოფის პროცესი ახორციელებს, როგორც ქართულ მხარეს, ასევე აფხაზურ მხარეს, რომლის მიზანსაც სრულებით არ წარმოადგენს რომ აფხაზური შიდა საზოგადოებები რაღაცა ცნობიერების სრულად ესე ვთქვათ გაქართულება, არამედ შიდა დისკუსიის ხელშეწყობა, მათ შორის ქართულ მხარეს, სადაც იხსნება სივრცე იმისთვის, რომ აფხაზური მხარის განცდები მოვისმინოთ და მოიტანონ ქართულ საზოგადოებასთან, იმისთვის, რომ არ მოხდეს ეს გაუწყვება. ასე რომ ამ ხალხის აქტიობა, ამ ხალხის ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და პრინციპში შორიდან ჩვენ შეგვეძლია მხოლოდ დაკვირვება და არ ვიცი, ცალკეულ შემთხვევებში, როგორც განყენებული სამოქალაქო აქტივისტები, ასეც ხდება ხოლმე, რომ განცხადებებს ავრცელებენ, სხვადასხვა პეტიციით ეხმიანებიან, თუმცა პირდაპირი ჩართულობა ვერ ხდება ამ ეტაპზე, ვინაიდან მაინც განყენებულად არსებობს ეს ორი საზოგადოება ამ ეტაპზე. Mis. Კიდემდულად ჩვენ ბოლო პერიოდში ვხედავთ აი ამ წინააღმდეგობებს და მობილიზებას, რომელიც აფხაზური სამოქალაქო საზოგადოების მხარეს ჩანს. Საუბარი იმაზე, რომ საქართველო უფრო პლურალისტური საზოგადოება გარკვეულწლად ეს ნამდვილად ასეა და უფრო დემოკრატიულიც, თუმცა ალბათ ისიც უნდა ითქვას, რომ კონფლიქტების თემას და სამშვიდობო პოლიტიკის თემას საკმარისი საჯაროობა და საკმარისი საჯარო დისკუსიები არ უკავია და პრინციპში საკმაოდ დრამატულია ქართულ საზოგადოებაშიც ამ კუთხით მიმდინარე დისკუსიები. ხო, იმიტომ რომ ყველგან, სადაც კი საჯარო და ხმა მაღლა დგება საკითხი, თქვა დიალოგის მნიშვნელობაზე, ნდობის აღდგენის მნიშვნელობაზე, სამშვიდობო პოლიტიკის აი პრინციპების, ხო, დაცვაზე, ნამდვილად შიდა წინააღმდეგობები ქართულ საზოგადოებაშიც წარმოიშობა. ამიტომ ეს არის საკითხი, რომელიც ნამდვილად არის გადაასაზრებელი ორივე საზოგადოებაში და თითქმის თანაბარი ძალისხმევა გასაწევი ორივე საზოგადოებაში. Ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ ასეთ მნიშვნელოვან შრომას წევთ, სწორედ აი ამ ღირებულებებისთვის და პროცესისთვის, და დავიტოვოთ იმედი, რომ სამოქალაქო საზოგადოებაში მიმდინარე ეს სამუშაოები
ფიქრი და დიალოგის პროცესი საბოლოოდ უფრო არსებით გავლენას მოახდენს პოლიტიკაზე და საერთო ინტერესების გამოკვეთაზე, შენებაზე დღეს დაყოფილი საზოგადოებებისთვის. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ მოწვევისთვის.